სასმენს ხომ იცნობ? დოქტორ სასმენს? დე ხვიცნობ. არ მონღოლი არა ნახა? არა ებრაელის კბილებზე? არა. რა ნახა? მაშასე. ერთ დღეს ლის სამსახურშია. ხომ იცი, დანტისტად მუშაობს. დიდ დათში. იმ დღეს პროთეზის ხალიფს აკეთებდა. პროფესორად მოერგო პაციენტისთვის, რასელ კრაუსისთვის. ხალიფი გაშრა, მაგრამ ლიმ გადაწყვიტა შემოწმება. სანამ სპეციალურ აპარატში მოათავსებდა. ამ დროს ლიმ რაღაც შენიშნა. თითქოს რაღაც იყო ამოტვიფრული ქვედა ყბის კბილის შიდა მხარეს. ჰეი ბავშინ, იუდ აინ ნუნ იუდ. ჰოში ეინი. იშველეთ, გადამარჩინეთ. ეს არა ებრაელის ბირჟი ეწერა, ლარი. მან ისევ დაურეკა პაციენტს, ვითომ კიდევ საჭირო იყო ზომების აღება. როგორ ხარ? კბილებზე სხვა პრობლემები ცხომ არ შეგინიშნავთ? არა. აი. ჰოში ეინი. იშველეთ. დაჯანდაბა. სასმენი სახლში მიდის. სასმენი ჯამს? სასმენი ვერ ჯამს. სასმენი ძინებს? სასმენი ვერ ძინებს. სასმენმა გადაამოწმა თავისი პაციენტების პროთეზები, ებრაელებისაც და არაებრაელებისაც. სხვა შეტყობინებებს ეცემდა, მაგრამ ვერაფერი იპოვა. თავისი კბილების დაათვალიერა. არაფერი. თავის ცოლსაც ჩაღედა პირის ღრუში. არაფერი. მაგრამ სასმენი განათლებული კაცია, შეიძლება მსოფლიოს უდიდესი მოაზროვნე არ არის, არც რაბინი მარშაკია, მაგრამ რაღაც გაეგება ზოჰარსა და კაბალაში. იცის, რომ ყოველ ებრაულ ასოს რიცხვითი ეკვივალენტი აქვს. 8-5-4-4-7-3 7 რიცხვი. იქნებ ტელეფონის ნომერია. ალო, კრაუს თხოვეთ, რასელ კრაუს, ვის? სადავრეკე? ბლუმინგტონში? წითელ ბუში, დიდი მადლობა. ხოდა მივიდა. წითელი ბუ. წითელი ბუ სასურსათო მაღაზია აღმოჩნდა. სასურსათო სახლში მიდის. რას ნიშნავს ეს ყველაფერი? უნდა გაარკვიოს, რომ ვერ დაიძინებს. ის მიდის, დავინ. ნახტნერთან შევიდა. სწორედ იქ დაჟდა, სადაც ახლა შენზი ხარ. რას ნიშნავს ეს? ჰაშემის ნიშანია? დამეხმარეთ. მე, სასმენი, იმ ტიპს უნდა დავეხმარო? რა გავაკეთო? კბილები არ მეუღლებიან. იქნებ ზოგადად ადამიანებს უნდა დავეხმარო, რომ სწორად იცხოვრონ. სად არის პასუხი? კაბალაში? თორაში? თუ იქ მხოლოდ კითხვაა? ვითხარით, რაბინო, ეს წარწერა რას უნდა ნიშნავდეს? მერე უთხარით? სასმენს? დიახ. მაგას მნიშვნელობა აქვს? აბარისთვის მომიყევით ეს ამბავი? კარგი. ნახტნერმა თქვა. მაშასე, კბილები. არ ვიცით. ჰაშემის ნიშანია? არ ვიცით. სხვების დახმარება ცუდი არ იქნება. არა, არა, ვინ გააკეთა წარწერა კბილებზე? სასმენისთვის იყო განკუთვნილი. თუ ნებისმიერისთვის, ვინც ნახავდა. ჩვენ ყველაფერი ვერ გვესმინება. გამოდის, რომ არაფერი არ იცით. რისთვის მომიყევით ეს ამბავი? ჯერს კი მოყევიო, მერე არ მოყვეო. რა დაემართა სასმენს? რა დაემართებოდა? არაფერი. სამუშაოს დაუბრუნდა. ყველა პაციენტის კბილებს ამოწმებდა ახალი წარწერის ბოლოდინში. ვერაფერი იპოვა. მერე ძებნას შეწყვიტა. ჩვენ ცხოვრებას დაუბრუნდა. ეს კითხები რაც გაწუხებს, ლარი, შეიძლება ითქვას კბილის ტკივილს გავს.
ცოტა ხანს მოიწმინე და გაგივლის. არ მინდა გამიაროს. პასუხი მინდა. ჯაბარა, ყველას უნდა პასუხი. ჰაშემი მოვალე არ არის გვიპასუხოს, ლარი. ჰაშემი ჩვენ წინაშე ვალში არ არის. მოვალეობა სხვანაირად სრულდება. რატომ გვიჩენს კითხვებს თუ პასუხის გაცემას არ აპირებს? ჩემთვის არ უთქვამს.